დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ ყველაზე ჰაკერულ თამაშს თელს მსოფლიოში. ეს არის Watch Dogs 2 და მე შემიძლია მართვა მანქანები, დავჰალკო ბანკები დისტანციურად და წავიკითხო ხალხის მესიჯები. დღევანდელი მიზანი კი არის რომ მოვიპაროთ ყველაზე ჰაკერული მანქანა. უი, ქნახი რა ლამბორჯინი დგას, ძმაო, მოიცამ დრანდულეტიდან გადმოვიდეთ. არა, ამ ლამბორჯინს შეხედი. იმასაც გეტყვით რომ არც აქ რეალური მანქანები არ არის, GT-ს გავსვათ, თუცა გეტყვით რომ საკმაოდ კარგი და ვიზუალურად ლამაზი მანქანები არის ამ თამაში. და ფიზიკებიც ძალიან მომეწონა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იძახის რომ არა ძმა, Watch Dogs ბანძი ფიზიკებია. ანუ ეგრე არ არის რა, მართლა სერიოზული ფიზიკებია. ახლა უკვე მივიდივარ სტუდიაში, რათა შევიპარო შეგიძლიათ და მოვიპარო ჩვენი ჰაკერული მანქანა. ლამბორჯინით რომ მოძრაობ, იმენა რა მაგარი მასტივა. ანუ ჰაკერების ჰაკერობა არის ჩემი სტილი. აი მაგალითად ახლა ელემენტარულს გეტყვი. ეს მოტოციკლი ხო დგას თავისთვის? ან აჰა, მანქანა ავიღოთ. უბრალოდ დავაჭერ და მანქანა თვითონ წავა უკან ახარეს გაიტას ხის მოტოციკლეთს და ნახეთ პოსტა სადამდე ჩავიდა. ანუ ძალიან სახალისო თამაშია რა. ბევრი ისეთი დეტალი აფთაბაში დავატებული, რაც GTA-ში არ შეგიძლია. აუცილებლად ეს ვიდეო დაალაიქეთ თუ Watch Dogs-ის ეპიზოდი მოგეწონებათ, იმიტომ რომ შემდგომში ეს ვიდეო გამოვიდეს და ახიც გამოიწერეთ, მალე ავიდეთ 40000 გამომწერზე. სიჩქარე! ვიბი, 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 ნელა, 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 ნელა. ანუ ძალიან რეალური ფიზიკები აქვს, ბიჭო, მანქანა ზუსტად მაგას ვიძახი. ჯერ მოვედით ჩვენს ჰედკვარტერში, სადაც ჩემი ასე ვთქვათ კოლეგები მელოდებიან, უნდა განვიხილოთ საკითხები, თუ როგორ განხორციელდება სტუდიის გაძარცვა. გაძარცვა არა, ქურდობა. დარცვა იქნებოდა, მაშინ ღიად რო გაგვეკეთებინა. ქურდობა არის ფარულად რომ მოიპარავ რაღაცას. გამარჯობა ბატონებო, და ხო ერთი ქალიც ყო სხვათა შორის გუნდში და დანარჩენი სუბიჭები არიან მგონი, როგორც ვიცი. აი ეს არის მთავარი მასტი რა, ვისაც უმეტესწილად ვესაურებია. აუ ეს მაგარი ის არის რა, მაგარი ტვინი არის. ავის დროზე პენტიუმ 3 ააწყო 4-ის ბაზაზე. და იმის მეც თუ ესეთ რაღაცებს ჩალიჭებს. ყველა ვუყურებთ ტრეილერს, მოკეტეთ. აი ზუსტად ამ გადაღების მანქანა უნდა მოიპაროთ დღეს. აი ახლა კი უკვე მივდივართ კინო გადაღებაზე, რათა მანქანა დავახიოთ სასტავს. ხო არ ღადაობ, გარეთ სუსიბნელია და ნახეთ რა ლამაზად წვიმს. ჩემი ლამბორჯინი სად არის? ტო. დავაე, ჩავადგათ ეგრევე, წავიდეთ კინოსტუდიაში, იმიტომ რომ მილიონ დოლარი არის ბანკარის მოპარვას ვაპირებთ, რომელიცაც საკერობების ჩადენა შეიძლება, ალბათ წარმოდგენა არ მაქვს. სხვათაშორის მისიებზე გვაქვს ძალიან საინტერესო სტატები. მისიას ოდესაც შევასრულებთ, გვემატება ფოლოვერები. წარმოიდგინეთ, ანუ ყველაფერი არის ამ თამაში ციფრული. მიუხედავად იმისა, რომ თამაში უმაღლეს გრაფიკაზე არ მიყენია, ალბათ დამეთანხმებით, რომ მაინც ძალიან მაგრად გამოიყურება. სტანდარტულად ჰაიზე მიყენია და რავი, ახალი თამაშიც არ არის. მე მგონია 2019 წელს გამოვიდა 18-ში. თუ უბრალოდ ადრე დაჟე, ზუსტად არ მახსოვს. აუ რა შევასკდი ჩემი კაი. ამ დროის ფიზიკებს შეხედეთ და ერთ მანქანა როგორ რეალურად დაიმტრა. მე მგონი, ოპა, ეგ არის ძმაო, კინოსტუდია, აი ექედან უნდა დავახიოთ სასტავს მანქანა. აქ რო ესე შევაჭრა მოსულა? არა, ოკეი, კაი, კაი. რო გამოვალ ახალი მანქანა მყავს მოსაძებნად. კაი. ანუ პაკარებია ბიჭო, ეხა დაკეტილი, ვაიმე ვერ შევალ, რა გავაკეთო? ჩაფლავდა ჩემი მისია, იმიტომ რომ კარებში ვერ შევდივარ. ანუ ვაფშე და აქედან შემიძლია გადასვლა ეგ მეორე, მაგრამ რატომ გენაცვალე რატომ რომ გამოვიყეროთ ჩვენი ჰაკერული შესაძლებლობები და გავაღოთ ტელეფონზე თითის დაჭერით კარები. ეგრევე აბოგიგდო ბისია და გეუბნება. დაჰაკე HMP's Studio 3. ხო, ქალბატონ, თქვენ რაღაცა ძვინიანი ჩანხართ, აბა ერთი რა რაღაცა? არა, ოკეი, არა, ფული არა ქონა უმბედურს. აი ამას აქვს ჩვენი ერი. მადლობა 77 დოლარისთვის. წესით ჰაკერი რო ვიყავ, თელფულს უნდა ვახევდე რა, მაგრამ რაღაც 77 დოლარი დავახი ეხა ბაქალს, რაც ბევრია. აბა ვნახოთ აკაური სიტუაცია რა დაგხვდება. ვინმე არის? ანუ აა Eagle Vision-ი მაქვს, ხო? ანუ Eagle Vision-ი ასაშენში არის, მაგრამ აქ არ არის, აქ არ ვიცი რა ქვია. და გავაღოთ ჯიგარო კარები. ეს ჯობია რომ ესე ვიმოძრაოთ რა, ახუაზე ხართ, რომ მე მარ დაგვინახოს. ვინც არის ცუდი მასტი, ანუ ვინც არის ჩვენი მტვერი, იმათ გამოაჩენს წითლად და ესენი არაფერს არ მიშავებენ. აჰა, ესეც გავაღოთ, ისე ჩვენი ჰაკერული მეთოდებით. ოპა, შიგნით ვართ, ტო. რა სიძახი მართლა შიგნით ვართ. ეხა გავყვეთ სიტუაციას, ვინმე ცუდი ტიპი ხო არა ჩანს აქ? არაფერი, არაფერი, არაფერი. ჯერჯერობით შვიდობა არის. ანუ იმენა აზი არა ვარ, რას ვაკეთებ? პირველად ვთამაშობ Watch Dogs. ნუ პირველად არ ვთამაშობ, მაგრამ რა кайხადი არ ვითამაშია რა. ოპა! რა ნაია დამინახე, მე გადავები? მოდი, მოდი, ჯიგარო. ოპანა, ოპანა, ვინ დამინახეს თვითონ? დამინახეს, მე გადავები. ო, არა. ო, არა. მოკდი შენი, მოკდი. მოკოდი. აუ რა რთული თამაშია, ხო არ ხა? ოკეი, ოკეი, დამბრიდეს. ანუ იმ ქალს რატო ვცებდი? ანუ არ იყო ეს ჩემი მტერი. არა უსავს, ცდა ნომერი 2. გავაღოთ კარებები ჯიგარო. ჩემან რატო დამინახა? ანუ აშკარად ვეფარებოდი იმას და ამან დამინახა. ვაფშე ძმაო, მე მგონი ზემოდანაც შეგვიძლია ასვლა, თუ არ ვცდები. ანუ სასტავე რა დაუბრიდო, აი პრობლემა იქნება ნეტა. ანუ არა, პრინციპში არ ყлауთ აქ არავის, ანუ სანამ იარახს არ გამოიყენებ, იგამდე არავინ არ ყდება. გამო, გამო, გამო აქეთ, გამო. აქეთ გამოდი და შენ აღარ იცოცხლებ. არა, არა, როგორც ეს იცოცხლე გიჩემნია. ხა, შო ძმაო, მე არა მაქვს პრობლემა.
მანანაი. წეღან აგი გვინდამინა ხა თუ აზრზე ვიყო. ოპა, იმენა ძმაო სტელსურა. ამოწამო. გამოჯიგარო ავიდეს მეორე სართულზე. ინ ხედავს, მაო, რა სიძახი. ავი დამპალი. მაგარი საიტი აქვს იმენა ტიპებს. ზარ მარტივად ხედავი. აბა ეხა აქ ვნახოთ რა ხდება. აა, მე მგონი ჩერეს კამერები შემიძლია. Find closed. აჰა, გასაგებია. ესე იგი, როგორც ჩანს, ჩერეს კამერებით უნდა დაუკეტოთ თუ გავაღოთ აგე ის რა. ეგ არა, მე მგონი დიდი პრობლემა. აგე იქ გავიქსავ, მერე გადავალ. რა, გადავალ, ეგ რა გაჯანდაბა არის. ამით რა შემიძლია? არ არსებობს. არ გადავალ, ჩემი კაი. დენი გაუშვი, ხა მაგასთან ვიღაცა მივა და დაიბრიდება. What? წინა ის გავაღე, მე გადავები? რა თემა, ბიჭო? ანუ რაღაც მინდა თქვენი ამკარების გაღება, მე მგონი წინაკარები გავაღე. ეს მაგარი სტრანი ვინმეა, ტო? რა, შეიძლება ჩევიდე, ტო? აბა ამას ტელეფონში რაღაცა დაურეკოთ. არა, რატო გაჩედი ჯიგარო? ოფს. გადავედით. აქ ვინ? აა, ეს კარები ღიაა, ძმა, ვაფშე. არა, მე ვერაფერი ვერ გავიგე ვაფშე. ჩუმად. აუ, ვიდე რა მაგარი თამაშია, ტო? აჰა, ესეც მოვიპარეთ. პირველი ნაწილი შესრულდა მისი. ა, მოვიპარეთ თუ რაღაც ფლეშკა გავაჭე ჩიგნით ამინ. What? პისტოლეტი მაქვს, მაგრამ ჩემი უკეთესია. მაქებენ ახლა ჩემი კოლეგები საყოლო. აბა როგორ, ბიჭო, რა სიძახით. არა, ეს იარაღი როგორ შევინახო, უბრალოდ ეგ მაინტერესებს რა. გარი იარაღი აღარ გვიჭირავს ხელში, ზუსტად ეგ მიდოდა მეც. აქეთ ამ ხრიდან გადავიდეთ, ოღონდ ისე რომ ვინმე არ შეგვამჩინეს, ახლა ცოტა ღია თვარ, მაგრამ არ აუშავს. აქ არის ვინმე, ვინც შეიძლება რომ გამომეკიდოს? არა, როგორც ჩანს, ლეპტოპი რა, რამის გაკეთება შემიძლია ლეპტოპზე? What? ჩერეს აქე და დისტანციურად ჩემი ლეპტოპი გაუტეხე. ამინ დემ მენ. აქედან უკვე გავდივართ level 3-ზე. level 3-ზე რა ჯანდაბა მინდა ქვემოთ უნდა ჩავიდე ხა მე ლოგიკურად რომ გავყვეთ. ოფს. ძალიან სარისკო ადგილას ვარ ხალხო ხა მე. რასაც უყურებ, მაგრამ ეს იქით არის შეტრიალებული, ეს დამპალი იქით არის იქით. გამო. კაკალას ეგ მინდა, გამო. გამოდი ხა. გამოდი, აბა თუ რამის თავი გაქვს. მოდი. ჩემთან მოდი. ჩემ თვითონ გაები ხა ფანქში, მოდი. მოდი. გავაკეთე ხა და გეზელი არ მატარებენ. აჰა, კაკრაზმო. მანქანაც აქვე არის, როგორც ჩაჯექი ვალე, ხა მოუნდა სიგნალიზაცია. ანუ ამხელა ჰაკერი ვარ და მანქანას ვეხსნი ისე რომ სიგნალიზაცია არ ჩაიწოს. ამი პატა ჰელმე. მოუტყნით თან ახალი მანქანით. ნუ ახლა ახალი ამდენად არის ვერ გეტყვით, მაგრამ მანქანა არის რა, დადის. თუ შეიძლება მობილური ტელეფონი გამიღეთ კარები. მადლობთ. როგორც ჩანს, ეხლა კონკრეტულად მანქანა არ მოგვიპარია. ეხლა მოვიძეთ ინფორმაცია მანქანის შესახებ, რაღაცა გასაღები და ეგეთი რაღაცეები და ეხლა უკვე უნდა წავიდეთ პირდაპირ მანქანის მოპარვაზე. ოპა, გამიძრეს ჯიგრებმა ინფო. ჩართოთ ახალი მისია, რომელიც ეს DeepSeek აპლიკაციაზე მომდის ხოლმე ტელეფონში. ტელეფონი არის ალბათ მთავარი დეტალი ამ თამაშის. Cyber Driver. გადავედით შემდეგ მისიაზე. ეხა ნახეთ რა მაგარი რაღაცა გავაჩალიჩო. მოიცა შუქნიშანზე მივასვა. შუქნიშანი გავაბუჭე და მანქანება სიარული დაიწყეს. ეხა რომ იქიდან ვიღაცა წამოსულიყო, შეასკნებოდნენ ერთმანეთს. ანუ აი ეგეთი რაღაცები რომ შეიძლება ამ თამაში იმენაი საოცრება. გაჩვეულებრი. დადრო Scout X-ია, კაცო, მანქანის მოსაპარავად ვიდეოა, რომელიც მინიმუმ მილიონი იღებს. ეხა კიდე AMD-ის აფეთქება შემიძლია რაღაცა კანალიზაციის, რა ვიცი. თუმცა ხშირ შემთხვევაში ვერ ვასწრებ ხოლმე, უბრალოდ ადრევშები და მერე საკუთათაცაც ვაფეთქებ ხოლმე. აა, ესე იგი, მოვედით ჩვენი მანქანის ლოკაციაზე. ეს არის თავარი აქტი. აქ შემიძლია დავაპარკინგო მანქანა. ოპა, პარკინგის მეფერო იქნება ამ თამაშში. აი, გადმოვიდეთ. უი, ხათაშოის GTA-სგან განსხვავებით აქ მანქანინა განმოსვლა არის E. ეგრე იყო ბევრ თამაში, აი, საბოტერში, იმაში, Sleeping Dogs-ში და ასე შემდეგ, მაგრამ რაღაცა მიუჩველი ვარ, ძმაო, დიდი ხანი რომ GTA-ს თამაშობდი. ესე იგი, უნდა მოხდეთ რამენადაც მეორე სართულზე. აა, აქ ის ტიპი მელოდება, კაცო, ჩემი ტიპი და მე მგონი აი ეგეთ ამ ხრიდან უნდა მოვტეხოთ მანქანა. ეხლა ზედ როგორ ავიდე, ეგ ამაქ კითხვა. რაღაცა იქნება უეჭველი. ფიზი. აა, მაიცა ორი წამით. არა. არ გამოვიდა, ანუ ასლობა იჩები ძლიერად აი ეგეთ ამ ხრიდან. პარკური ნახეთ რა კაია, ძმაო. იმენა პარკური არის რა, საოცრება. აბა ჯიგარო, რა შეგიძლია რომ მითხრა? აპარატის გავუცვალეთ მისი ინფორმაცია. ვიღაცის ინფორმაციაში. აქედან მე გადმოხდე, მოუკვდები ნეტავით ამ, ჰა? არ ამგონია.
აუ ვივე და საიდა გადმოხდით რომ და არა ფედაიშ ხომ ინო ვაჩი ეს ფეხიც კი არ გადაბრუნებია მანქანა ცოტა ახონს რომ მომეყვანა ჯობდა მაგრამ ნუ არა უშვს რა ვიცი მოტოციკლეთო გადავახდა შემიძლია უარ გადაობ ძმაო მაიცათო რა სიძახი აქ პოლიცია დგას და რანაირად ვაპირებ შესვლასე ბა პონტი დავამუღამოთ ვინ სადად დგას ისე რო არ დაგვაფიქსირო ამ ჩანوار ჩანوار არა დაფნის ფოტოლი გაუყვეთ ეხა სიტუაციას და ავიღოთ შენი მანქანა არა პოლიცია რო დგას ეგ ცოტა ტეხავს ან პოლიცია არა დგას პრინციპში ისა დგას და დაცვაყავთ თავიანთი ოპა ოპა ეს ხალია თან დაამუღამეთ კაცი არ არის ხალია ანზე ხვდები რომ ხალია შინი ზანერად ვაპირებ შესვლას თო ა კიბები ძმაო რას ვაიმე არა შენი არა ვერ დავინახე ეს დამპალი ვერ დავინახე აუ ეს როგორ ვერ დავინახე ტო მე გადავები ამუ აბა ვინახართ რანაირად ხედავენ ტო ანუ კორპუსი ავე და ჩამოვედი და ესე მაინც ხედავენ რა პონტია ეგ არის ეგარი შევედი მე მგონი მოასარი ძმაო მექანიკა ათა ჩადგი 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 აბარა აღო აღო პოლიცია მომდევს ის მეორე მისია სტელსად ვერ ვიჩალიჩეთ მაგრამ ზატო მაიც გაასწორა აჰაჰა ტორბუზი ტორბუზი ჯიგარო აჰა ვეღარ მომდევ შენიერი აბა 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 შენ მოდი ოპანა მანქანა გვითხრა რომ შენ არ გაქვს უფლება ავაკანის დაარებისო თვითონ მანქანა გვითხრა ოპ ტორმუზები ხიემიდი ჯიგარო კარგად მიდი ბარემის შუქნიშანიც გავაფუჭოთ იქნება რამეში გამოგვადგეს ჰეჰეჰე ბიჭო რამდენები მომდევი ნორმას კოზე მომდევს სასტავი. აუ ცოტა დავანჯღი ეძბავ მანქანა, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის. პოლიცია მომდევს და ძართული აბთამაში რომ პოლიციას გაექცე. ოპა, დრიფტი შევიდეთ მარჯვენა მხარეს, ბიჭო, დამანებონ რა თავი, რამდენი ხანია უკვე მომზდევენე? ან კაი სტრაფი მანქანით და ზვარდა. გაზი, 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 იმენა მოკვდა მატორი. მოვედით მე მგონი ადგილზე, მანქანა კი იმენა დაჯართებულია, მაგრამ ზატო გაკეთებადი არის. აჰა, ესეც ჩვენი გარაჟი. გამიღეთ, ოე. ა მე ვაღებ ბოდიში. აუ ბაკადა რა ძეს კაჩაკო რა იმენა ეს ელექტროენერგია რო ჩივე. მე გადავები ტიპი ამიტყა დებილობაო. რა არის დებილობა ეხა არ გახოხიალო თავით იატაკზე. ხელი 10 წუთი პოლიციას გაურბოდი მაგ მანქანის გამო. Mission complete man. მოკლედ დღეისათვის დავამთავროთ ეს Watch Dogs-ის ეპიზოდი. თუ მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ და შემდეგი ეპიზოდი საუბრობთ Watch Dogs-ზე იქნება. არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა, ასევე მე კი როგორც ყოველთვის არ ვიცი როგორ ვიდეო შეხვდებით. Adios.